მოგესალმებით, თქვენ მოხდით არხზე გემრიელი ამბები და ჩვენ შემოგთავაზებთ ძალიან გემრიელ რულეტს ჯემით. არის ადვილი გამოსაცხუბი და ამ ჯემების სეზონზე აუცილებელი მოსამზადებელი. შეგახსოვნებთ, რომ თუ ცოტა მაინც გეხმარებათ ჩვენი რეცეპტები, გამოიწეროთ არხი, ეს ჩვენ დიდ სტიმულს გვაძლევს შემდგომ მუშაობაში. განსაკუთრებით დიდი მადლობა იმათ, ვინც სარგებლობს ჩვენი რეცეპტებით და გვიყურებს. Рулетის მოსამზადებლად დაგჭირდება 4 საშუალო კვერცხი, 225 გრამი ფქვილი, რომელიც არის 4 ნახევარი სუფრის კოვზი, 5 სუფრის კოვზი შაქარი, ვანილი, 1 ჩაის კოვზი გამაფხვიერებელი, 4 სუფრის კოვზი ცივი წყალი. რომელიმე ჯემი ან პავიდლო, ცოტა შაქრის ფხვილი ზევიდან მოსაყრელად. განვაცალკებოთ კვერცხის ცილა და გულები. ცილას დავამატოთ 4 სუფრის კოვზი ცივი წყალი და გავთქვიფოთ მიქსერით. თქვეფაში დავამატოთ 2 სუფრის კოვზი შაქარი. ცილა უნდა გათეთრდეს და გამყარდეს. კვერცხის გულებს დავამატოთ დარჩენილი 3 სუფრის კოვზი შაქარი და გავთქვიფოთ. გავთქვიფოთ გათეთრებამდე. დავამატოთ ვანილი. ცილას შევურიოთ გათქვეფილი კვერცხის გულები, კარგად გავაერთიანოთ. დავაცრათ ფქვილი და გამაფხვიერებელი. ერთი მიმართულებით ფრთხილად გადავურიოთ, რომ ფქვილი კარგად შეერიოს კვერცხის მასას. საცხობზე დავაფაროთ პერაგამენტის ქაღალდი. დავასხათ ცომი. თანაბრად გადავასწოროთ. გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 170 გრადუსზე 8-10 წუთი. მოვამზადოთ ჯემი ან პავიდლო. გავსინჯოთ ჩხირის საშუალებით. ფირფიტა უნდა იყოს გამომშრალი. არ უნდა შეწითლდეს. გამოვიღოთ ღუმელიდან. ამოვატრიალოთ, მოვაშოროთ პერგამენტის ქაღალდი და ცხელსვე გადავუსვათ ჯემი. გადავახვიოთ. ზევიდან მოვაყაროთ შაქრის ფხვნილი. გამოდის უფაფუკესი რულეტი. არის ძალიან ნაზი და გემრიელი. ეხლა მე თქვენ დაგემშვიდობები, ძალიან გამახარებ თუ რულეტის რეცეპტი მოგეწონათ და ვიდეოს დალაიქებ. ასევე გააზიარეთ ვიდეო, რომ თქვენმა მეგობრებმაც შეძლონ ამ რეცეპტით სარგებლობა და გვიკომენტარეთ, ჩვენ სიამოვნებით გიპასუხებთ. კეთილი სურვილები თქვენი გემრიელი ამბებია.